მოგესალმებით ჩემო თბილო მეგობრებო, როგორ ხართ? ჩემი აუდიტორიის ნახევარზე მეტმა იცის, რომ ჩვენს ბინაში მიმდინარეობს რემონტი, თითქმის პიკს არის მიღწეული და დღეს დადგა ის დრო, რომ მივდივართ შევიძინოთ, უნდა დავიყიდოთ მატრასები. დიდი არჩევნის შედეგად, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია უნდა იყოს მატრასი, ესე ვთქვათ, ხარისხიანი, კომფორტული და ნუ ჯანმრთელობისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი არჩევნის შედეგად შევჩერდით ერთ-ერთ კომპანიაზე, რომელიც არის დუსონის კომპანია. მათ აქვთ ძალიან, ესე ვთქვათ, მრავალფეროვანი დიზაინით და უმაღლესი ხარისხის პროდუქცია. თვითონ ეს კომპანია ახორციელებს პროდუქციის იმპორტს სასომხეთიდან. ასევე, რაც მნიშვნელოვანია, აქვთ უფასო მიტანა სახლამდე, ბინამდე და რაც მთავარია, ძალიან მოკლე დროში. ყველასთვის ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანიები ორი კვირა წელავენ, სამი კვირა ხან ერთ თვეში და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მალე მიტანა თვითონ თავის პროდუქციის. ასევე იმიტომ შევჯერდით ამ კომპანიაზე, რომ ჩემი მეუღლის მეგობარი არის ამ კომპანიის მომხმარებელი და მან თვითონ შეიძინა მანდ მატრასები და დაახლოებით 2 წელია, რაც სარგებლობენ და არიან ძალიან, ძალიან კმაყოფილები. და თვითონაც მატრასები არის ძალიან, ესე ვთქვათ, ხარისხიანი. ჩვენ ავარჩიეთ მატრასი ორთოპედიული, აქვთ ნახევრად ორთოპედიული, აქვთ უზამბარო, აქვთ საბავშვო მატრასები და აქვთ მრავალფეროვნობა. ეხლავე განახებთ, თუ სად უნდა შევიძინოთ მატრასები, ადგილმდებარეობასაც დაგანახებთ და თვითონ მრავალფეროვნებას. და მერწმუნეთ, თქვენც ძალიან მოგეწონებათ. წამომყევით. ეს არის მაღაზია. ესე გამოიყურება. აი, ყველა ეს მატრასები არის ორთოპედიული. ჩვენი არჩევანი აი ეს მატრასი ესე გამოიყურება. იქ. ძალიან მოგვწონს ჩვენ. ისეც არის არჩევანში. ესენი არის ორთოპედიული. ესე ვთქვათ. და ეს არის ნახევრად ორთოპედიული. ეს საწოლებიც იყიდება. შიგ აქვთ სათავსოები. ასევე აქვთ უზამბარო, როგორც გითხარით, ეს ახლა ზამბარით არის. ესე გამოიყურება. ესეთიც არის. ეს მდებარეობს ბათუმში, ივანე ჯავახიშვილის 28-30 ნომერში. ჩემო მეგობრებო,. უკვე შევიძინეთ ესე მატრასი, შეგიძლიათ მოგვილოცოთ. თან მაღაზიაც გაჩვენეთ, ძალიან მრავალფეროვანი მატრასები აქვთ. აქვთ, როგორც გითხარით, ორთოპედიული და ნახევრად ორთოპედიული. ორთოპედიული ავირჩიეთ, ინდივიდუალური ზამბარით არის და ძალიან კარგი, კომფორტული არის, მოგვეწონა ჩვენ. ყველას, რა თქმა უნდა, გირჩევთ, თუ ბათუმში იმყოფებით, ან რემონტის პროცესშია და მატრასები უნდა შეიძინოთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ Facebook გვერდზე, ან მობილურის ნომერზე დაუკავშირდეთ და ყველა დეტალურ ინფორმაციას მოგაწოდებენ. მობილურითაც შეგიძლიათ დაჯავშნოთ, სახლამდეც მოგიტანენ, თუ რა თქმა უნდა იცით, რომელი მოდელი გინდათ და რა ზომა. მატრასებში რა თქმა უნდა ყველა ზომის არის და ჩვენ გვინდოდა 90 190-ზე ბავშვებისთვის და რა თქმა უნდა გვქონდათ ეს ზომაც, რისგან ძალიან გახარებულები ვართ. შევიძინეთ, გვითხრეს, რომ ხვალ უკვე იქნებოდა, მაგრამ რადგანაც ჯერ ჩვენი საწოლები არ არის მზად, ვუთხარით, რომ შეიძლება ზეგ მოგვიტანონ, მაგრამ ხვალაც აქვთ, ესე ვთქვათ, მიტანის სერვისი და ხვალაც შესაძლებელი იქნებოდა, რომ მოეტანათ ეს მატრასები და ძალიან ესე კმაყოფილი წამოვედით, ჩემო კარგებო. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რა თქმა უნდა, თუ მაგალითად დაინტერესდებით, აუცილებლად გადახვიდეთ, შეათვალიეროთ და შეიძინოთ საუკეთესო მატრასი თქვენთვის. გაკვეცეთ, ნახვამდის.